დავხატავ ესე მთას უკან და დავიწყებ ზემოდან სახლის დახატვას. აი დაახლოებით შუაში გავყოფ. დავხატავ აი ესეთ სამკუთხედს. ესე. აქეთ მექნება ესეთი მართკუთხედი. და დავხატავ ესე სახურავს. თავის საბუხრებს. ესე. აქ მექნება კარები. და აქ მექნება ესე ფანჯრები. აქაც დავხატავ ესე ფანჯრებს. მე აქაც პატარა ფანჯარას. სულ ესე და მე გვერდზე დავხატავ ხეებს, უკვე გუაშებით დავხატავ ამ ხეებს. ეს. აქ იქნება ცოტა გზასავით. ეხლა მისხია სულ აი ეს რამოდენიმე ფერი, ყავისფერი უხრა, ყვითელი და ლურჯი, მაქვს თეთრი და მაქვს შავი. ცას დავფარავ ნაცრისფერ ტონებში. აქ დანარჩენს გავაფერადებ აი ესე ნაცრისფრად. აი გზა მექნება ცოტა უფრო ნაცრისფერი ტონის. სხვა ყველაფერს გავაფერადებ აი ესე. სახურავს გავაფერადებ ესე, წითლად, ან შინდისფრად. შეგვიძლია ცოტა ნარინჯისფერიც. ესე. დავხატავ ხეებს, სული კონჯით.
საბოლოოდ. და ბოლოს დავხატავ ესე შვილი. ესე ჩვენი სახლი და ზამთარი.